საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისის სტუდია მონიტორის მიერ მომზადებული კიდევ ერთი ჟურნალისტური გამოძიების ჩვენება გაიმართა. ჟურნალისტური გამოძიება საქართველოზე ჰეროინის ტრანზიტსა და ამხრივ ქვეყანაში არსებულ ვითარებას ეხება. ჟურნალისტების განცხადებით ექსპერტები ვარაუდობენ, რომ ნარკობიზნესში ხელისუფლების წარმომადგენლები არიან ჩართული. არასამთავრობო ორგანიზაციებმა კი არსებული მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით ორი წლის წინ პარლამენტში კანონპროექტი შეიტანეს, რომელსაც ხელს 58,000 ადამიანი აწერს, თუმცა კანონპროექტი ამ დრომდე არ განხილულა. Dreptul de a ჟურნალისტური გამოძიება ეხება ჰეროინის ტრანზიტ საქართველოში და ზოგადად ნარკოვითარებას საქართველოში. Ჩვენ გავოცანებთ ძალიან ბევრ დოკუმენტაციას, მათ შორის გაეროს და ამერიკის შეერთებული შტატების ნარკოტიკებთან ბრძოლის ბიუროს დოკუმენტაციას და აღმოვაჩინეთ ჩვენთვის მოულოდნელი რაღაც. Კერძოდ, ესე იგი, საქართველოს ტერიტორიაზე ყოველწლიურად ტრანზიტით გადის 7 ტონა ჰეროინი და ამ 7 ტონიდან საქართველოში ნეგან საქმეთა სამინისტროს მხოლოდ 8-9 კილოგრამი ჰეროინი აქვს ამოღებული ყოველწლიურად. Ფილმი ძალიან სერიოზულ პრობლემას ეხება, ეს არის ნარკოტიკები და საქართველოს როგორც ნარკოტრასა, ასე ვთქვათ, შემაშფოთებელი ციფრები და ფაქტები ამოყვანილი ფილმში და ერთი, მე მგონი, ძალიან ლეგიტიმური და ლოგიკური კითხვა ჩდება. ხელისუფლება, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერს ახერხებს, რომ გააკონტროლოს ამ სახელმწიფოში, როგორ ვერ ახერხებს, რომ გააკონტროლოს ნარკოტიკების შემოსვლა, შემდეგ მისი გასაღება. Თბილისის ცირკი უკვე 3 წელი აღარ ფუნქციონირებს, ერთადერთი მოქმედ ცირკ შაპიტო ანდრეს კი ფინანსური პრობლემები აქვს. გუნდის მუშაობისთვის ბილეთებიდან შემოსული თანხა არასაკმარისია. მათთვის ერთ-ერთ შემოსავლის წყაროს მერიის მიერ ორგანიზებული ღონისძიებები წარმოადგენს. რა პირობებში მუშაობს ცირკი ანდრე და დარჩება თუ არა საქართველოს მოქმედი ცირკის გარეშე? თამარ ქრწელიძე კი ამბობთ. Კაცი, რომელიც ასე ოსტატურად დადის ბაგირზე, მოძრავი ცირკის შაპიტო ანდრეს დამფუძნებელი და მსახიობი რამაზ გარშაულიშვილია. Უკვე დიდი ხანია, რაც ამ სფეროში მოღვაწეობს. Მას შემდეგ, რაც თბილისის ცირკში წარმოდგენები შეწყდა, საკუთარი ცირკის შექმნა გადაწყვიტა. Უკვე წელიწადზე მეტია, რაც ჯგუფი შეკრება და მათთან ერთად მთელ საქართველოში მოგზაურობს, თუმცა ბოლო დროს უამრავ პრობლემას აწყდება. ყველაზე მთავარი პრობლემა ბანალურია: ფინანსების უქონლობა. Იმდენი რამე სჭირდება შაპიტოს, რომ დაკომპლექტდეს, რომ ეს ერთჯერადი თუ იქნება რაიმე ისეთი დახმარება, რომ თავისი ქარავნებით, ტრანსპორტით, დასაძინებელი ადგილით, ცხოველების შესანახი ადგილით და ასე შემდეგ, ეს ძალიან დიდ თანხამდე მიდის, ამიტომაც ჩვენი ძალებით ვერ შევძელით ეს. Შაპიტო ანდრეს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ამბობს, რომ ცირკს გაყიდული ბილეთებიდან შემოსული ფული და მერიის მიერ დაგეგმილ ღონისძიებებში აღებული თანხა ინახავს. ვინაიდან ეს ახალი კოლექტივია, მეტნაკლებად დაფინანსება არის მხოლოდ ხალხის ბილეთებით და ხანდახან მერიის, იმიტომ რომ მერიის კმაყოფილები ვართ, კმაყოფილი არის ცირკი. ფინანსების სიმცირის მიუხედავად ჩაპიტო ატრეს პროგრამა მრავალფეროვანია. ბაგირზე სიარული, ნომრები ცხოველებთან და ქვეწარმავლებთან ერთად, ჯამბაზები და კიდევ ბევრი საინტერესო სანახაობა. დღეს ცირკი მანგლისშია დაბანაკებული. წარმოდგენამდე რეპეტიციას მართავს. ნანახი მოსწონთ დიდებსაც და პატარებსაც. მინდა გამომყო ადამიანის გამოსვლა, რომელმაც ძალიან დიდი რამ ჩადო. ანუ მხატვარის გამოსვლა ჩემთვის იყო ძალიან ეფექტური, ძალიან, ასე ვთქვათ, ხელოვნების დიდი დატვირთვა გამოიწვია ამ ყველაფერმა. მხატვარი, რომელზეც მაყურებელი საუბრობს, 77 წლის ვაჟა ნატროშვილია. ის ცირკის ყველაზე ხანდაზმული მსახიობია. ბატონი ვაჟა სხვა მხატვრებისგან იმით გამოირჩევა, რომ ნამუშევრებს ფეხით ასრულებს. ამ ორიგინალურ ექსპერიმენტში მაესტროს გადამღები ჯგუფიც ჩაერთო. თბილისის ცირკი უკვე 3 წელია ცარიელია. აქ აღარ იმართება წარმოდგენები. თუ სპონსორები ან ცირკის განვითარებით დაინტერესებული ადამიანები გულისხმიერებას არ გამოიჩენენ, რამაზ გარშაულიშვილის შაპიტო ანდრეს მის ბეც გაიზიარებს. დღეს ეთნოგრაფიულ მუზეუმში ფესტივალ არდგენის ფარგლებში ხალხური რეწვისა და ეთნოგრაფიის გამოფენა გაიმართა. აჭარისა და რაჭის რეგიონებიდან ჩამოსულმა ხალხურმა ანსამბლებმა ფოლკლორული ნამუშევრები წარმოადგინეს. დასკვნითი კონცერტი 25 ივლისს გაიმართება, სადაც ცნობილი ჯგუფები ჩვენებურები და ზუმბალენდი ახალი პროექტის ასტრო ჯორჯიას პრეზენტაციას გამართავენ. ფესტივალ არდგენის დაარსებიდან 7 წელი გავიდა. ფესტივალი არდგენი ეთნოგრაფიულ მუზეუმში დღეს გამოფენით და ქართული საბრძოლო თამაშობებით დაიწყო. ეს ყველაფერი ჩვენი ანისამოსი, ჩვენი კულტურა დღეს მოვირგოთ, ვიყოთ თანამედროვე და ქართული. ამიტომ მე მინდა იმ ჩემს სასწავლებელში, იმ ჩემს გარშემო ვინც მყავს და ვინც მნახველი მოვა ჩემთან, რომ ეს იცოდეს, რომ ჩვენ გვაქვს დიდი კულტურა. ჩვენას დაასდა არდგენი, იმის შემდგომ მონაწილეობას ღებულობთ ყოველ წელიწადს.
წარმოდგენილი იქნება საბრძოლო ხელოვნების სხვადასხვა სახეობები, ეს იქნება ფარიკაობა, ჭიდაობა, სხვადასხვა სახის იარაღის ხმარება. აჭარისა და რაჭის ანსამბლებმა თავიანთი რეგიონებისთვის დამახასიათებელი ფოლკლორი შეასრულეს. ანსამბლები რაჭა, ბუბა, კაკოსანები, საგალობელი, ქობულეთი, ათძალი და რაჭისა და აჭარის სახალხო მთქმელები, ეს მათი არასრული ჩამონათვალია, ვინ საკუთარი კუთხის კოლორიტით მსმენელს თავი დაამახსოვრა. აჭარის რეგიონიდან განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ ჩვენ წარმოვაჩენთ ჩვენს ძირითად ძირძველ ფოლკლორს. ჩვენი ანსამბლი არის ფესვები და ბეთლემი. Rațis festivali, Adrianis festivali, daiți-o, povestim tot ce vreți, mănânci leuvas. Nici nu am ales, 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 უკვე 7 წელია რაც ფესტივალი არდგენი იმართება. წელს არდგენმა ივლისიდან დაიწყო რეგიონებში მოგზაურობა და წინანდალში ვარძიასა და რაჭაში გასვლითი კონცერტებიც გამართა. არდგენის ორგანიზატორების თქმით, 5 დღის განმავლობაში მსმენელის წინაშე საქართველოს ყველა კუთხიდან ჩამოსული ფოლკლორული ჯგუფები წარდგებიან. გადმოვინაცვლეთ დასკვნით ნაწილში, ეთნოგრაფიულ მუზეუმში, სადაც ტრადიციულად იკრიბება საქართველოს ყველა კუთხიდან ყველა მიმართულებით ოსტატი, შემსრულებელი, მომღერალი, მოცეკვავე არის წარმოდგენილი თითქმის ყველა ის დარგი და ყველა ის მიმართულება, რომლებიც წინა წლებში მთავარ თემად იყო. წარმოადგენენ თავის კუთხისთვის დამახასიათებელ ფოლკლორს სრული სპექტრით. შეუზღუდავად არიან, უნდა ვთქვას, რომ მთლიანად არის ყველა კოლექტივი, რომელიც კი შეიძლება რომ ჩამოგვეყანა და რომელიც კი ჩვენი, რომელიც მონაცემებიც კი ჩვენ გავგაჩინა. ხალხური რეწვისა და ეთნოგრაფიული ნამუშევრების გამოფენა დღის ბოლომდე გაგრძელდა. ასევე მთელი დღის განმავლობაში უზიარებდნენ რაჭველი და აჭარელი ფოლკლორისტები მსმენელს ქართული ფოლკლორის ნიმუშებს. დღეს არდგენს ნიაზ დიასამიძისა და 33-ას კონცერტი დაასრულებს. დასკვნითი კონცერტი კი 25 ივლისი გეგმება, სადაც ცნობილი ქართული ჯგუფების ჩვენებურებისა და ზუმბალენდის ახალი პროექტის, ასტროჯორჯიას პრეზენტაცია გაიმართება.